კარალეთის დროს დაკავებული ქართული ოცნების აქტივისტები ციხეში არსებულ მძიმე პირობებზე საუბრობენ. 15 დღიანი პატიმრობის შემდეგ კახა შენგელია, ვალერი ჯანეზაშვილი და კახა გოგიაშვილი გუშინ გაათავისუფლეს. აქტივისტები მაშინ დააკავეს, როდესაც ხალხთან შესახვედრად მისულ ქართული ოცნების წევრებს ადამიანთა ერთმა ჯგუფმა ქვები დაუშინა. სამართალდამცავებმა ინციდენტის გამო 5 პირი აიყვანა, მათ შორის 3 ქართული ოცნების წევრი იყო. ამ ადამიანებს ეპყრობოდნენ ძალიან ცუდად, მიდიოდა ზეწოლა ამ ადამიანების მიმართ, ეუბნებოდნენ, რომ ატონი ბიძინას მისამართით გინება განახორციელებინათ, ჩემს მისამართით, მაგრამ ეს ადამიანები ღირსეულად იდნენ, დასურად იდნენ, ბოლომდე მოიხადეს საჟელი და მინდა ყველას უთხრა, რომ ჩვენ ამით ვერავინ ვერ შეგვაშინებს, ბოლომდე ვიდგებით, ბოლომდე ვიბრძოლეთ. ყველა უბრალოდ დაგვიგინეს. ჩემ მეგობარიც ფაჩარდეს, გაითიშა და მოსამართლემ ეს სასამართლოზე იყო ეს კადრი ჩაწერილი და არაფერი რეაგირება არ გააკეთა საერთოდ. და კრიკი ჩვენ გადავა და 15 დღე ჩაწვეს ის. ჩვენ არ გვეშინია მაგათ ციხეების, მაგათ ხელისუფლების, მათი ეგრეთ წოდებული არამზადა პოლიციელების, რომელიც ძალიან მართალ ხანს თავს ესხმიან ამწარებენ, ჩვენ არანაირად უკან გამხევი არ ვართ.